მოგესალმებით ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ირაკლი, ესეთი ფრაზა მოვისმინეთ: ბიზნესის წარმოების შავი ხვრელი. როგორ ფიქრობთ, რატომ წამოვიდა საერთოდ ამ თემაზე განცხადებები? მოგესალმებით ელენა და მოგესალმებით თქვენ მსმენელებს და მაყურებლებს. მე ვერ გეტყვით რატო წამოვიდა ეს ტერმინი შავი ხვრელი საქართველოსთან დაკავშირებით. მე არ ვერ გეტყვით ამას. მე შემიძლია ერთ რამე გითხრათ, რომ ჩვენი ქვეყანა განუხილავად შეასრულებს და ასრულებს თავის საერთაშორისო ვალდებულებებს, რაც ჩვენ გვაქვს აღებული და დარწმუნებული ვარ, ეს ყოველთვის ასე იქნება. მათ შორის იმ მიმართულებითაც, თუნდაც ჩვენი კომიტეტის პროფილური თემა რაც არის, ფინანსებთან მიმართულებით, თქვენ იცით, რომ საბანკო სექტორი პირველ რიგში შეგვერთდა ამას, საქართველოს ცენტრალური ბანკი ასრულებს თავის ვალდებულებებს და ერთ-ერთი პირველი, რომელიც თუნდაც ამ სანქციებთან დაკავშირებით იყო და გამოცხადდა, ერთ-ერთი სისტემა შექმნილი სისტემა, ჩვენ სისტემური ბანკი, იგივე ვტბ ბანკთან დაკავშირებით, თქვენ იცით, რაც მოხდა, არ გავიმეორებ. და ერთ-ერთი მდგრადი ბანკი ამ მიმართულებით პირველ რიგში ვტბ ბანკთან დაკავშირებით განხორციელდა ეს მოქმედებები, რაც საზოგადოებისთვის ცნობილია და ჩვენმა, ასე ვთქვათ, მონეტარულმა ხელისუფლებამ განახორციელა სანქციები ამ ბანკზე და ასეთ შემთხვევაში განაწილდა აქტივების ის ნაწილი, როგორც ვალდებულებების, ასევე პასივების, ისე რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს პრობლემა არ შექმნილიყო. ასევე მუდმივი მონიტორინგი მიმდინარეობს სიების განახლებასთან დაკავშირებით ცენტრალური ბანკის მხრიდან. ეს სიები მუდმივად არის განახლებადი. საქართველოს ცენტრალური ბანკი, ისევე როგორც ფინანსთა სამინისტრო, მუდმივ კონტაქტშია ამერიკის მონეტარული ხელისუფლების წარმომადგენლებთან და როგორც კი რაღაც ცვლილება ხდება, კონტრაგენტები საქართველოს ცენტრალური ბანკის მხრიდან, ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, საბანკო დაწესებულებები მუდმივად არიან ინფორმირებული და ეს, ასე ვთქვათ, სანქციები მუდმივად არის დაყვანილი ადგილებზე და ამ თვალსაზრისით ვეფიქრო. კი ბატონო, კიდევ ერთი მოკლე კითხვა მექნება. ახლა ამ კითხვას დაგისვამთ უფრო როგორც ყოფილ ბანკირს, ასე რომ ვთქვათ, და თქვენი მოსაზრება მაინტერესებს იმ თემასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, რამდენად ხელსაყრელი არის დღეს აი შექმნილ ვითარებაში სახელმწიფო ქონების გაყიდვა? და ამას იმიტომ გეკითხები, რომ თქვათ, რაც ამ ეტაპზე გაიყიდა, ყველგან ფიგურირებს, ესე ვთქვათ, რუსული კაპიტალი და, ნუ, ალბათ ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ ზოგადად ინვესტორები, როგორც წესი, ასეთ შექმნილ ვითარებაში თავს იკავებენ ხოლმე, ვთქვათ, ინვესტირებისგან, მაგრამ აი რამდენად ხელსაყრელი არის და რამდენად სწორია, ვთქვათ, პრივატიზაცია შექმნილ ვითარებაში? ამას კითხავთ და მე უკვე მე ვერ გეტყვით ახლა ასეთ შემთხვევაში რამდენად სწორი არის რაღაც აქტივების გაყიდვა ან არ გაყიდვა. რამდენადაც ვიცი, საქართველოს მთავრობას, ეკონომიკის სამინისტროს აქვს თავისი გეგმა პრივატიზაციასთან დაკავშირებით. ეს გეგმა არის დამტკიცებული და ამ გეგმას ახორციელებენ ისინი. თუ საჭიროდ მიიჩნევენ რაღაც აქტივის გაყიდვას იმისათვის, რომ საბიუჯეტო ვალდებულებები შესრულდეს, ისინი ამას განახორციელებენ, თუ არა თავ შეიკავებენ. ალბათ უპრიანია უფრო მათ კითხოთ ეს საკითხები, ვიდრე. კი ბატონო, ჩემი კითხვა უფრო მეტად, ვთქვათ, გაყიდვის ლოგიკას შეეხებოდა და ამიტომ დაგისვით ეს კითხვა. კი ბატონო, რაც შეეხება ახლა იმას, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ვთქვათ, იგივე ვალთან მიმართებით, ვალის მოცულობა გაიზარდა, ლარის გაუფასურების კვალდაკვალ, პრინციპში ალბათ ის ხდება, რისი მოლოდინიც ისედაც გვექნებოდა და უკვე მოვისმინეთ ფინანსთა მინისტრის მოადგილის განცხადება იყო, რომ ვთქვათ, უახლოვდებით იმ ჭერს, როდესაც დამატებითი სესხების მოზიდვა და თანხების მოზიდვა შესაძლოა პრობლემური იყოს. მეორეს მხრივ ხედავთ, რომ ვთქვათ, მოწყვლადი ჯგუფები, იქნება ეს ბიზნესი, იქნება ეს მოსახლეობის ის ნაწილი, ვისაც ვთქვათ, ინფლაცია მძიმე დაწვება, ვთქვათ, ითხოვს რაღაც გარკვეულ დახმარებას სახელმწიფოს მხრიდან. ანუ როგორ ფიქრობთ, დასჭირდება თუ არა სახელმწიფო ბიუჯეტს ახალ რეალობაზე მორგება და გადაწყობა? მე შემიძლია ერთ რამე გითხრათ, ნამდვილადაც მახსოვს თქვენ პროგრამას უთხარით,
თქვენს გადაცემას მახსოვს რომ დააღნიშნე კიდევაც რომ რუსეთ-უკრაინის ომი ეს არის გეოპოლიტიკური შოკი რომელიც აუცილებლად გადაეცემა ეკონომიკას და რომლის გავლენის გაზომვა ზედ მოკლე პერიოდში ვფიქრობ რომ ზომაში და ზომაში რთული იქნება და პროგნოზირებაც რთული იქნება. ერთი რამე შემიძლია თვალსახად თქვა რომ ეს აუცილებლად ეკონომიკას გადაეცემა და მისი გავლენა აუცილებლად იქნება. ეხლა ორივე ეს ქვეყანა რომელიც ომში არის ჩაფლული და რუსეთიც და უკრაინაც ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორები არიან, ხო? რუსეთი მეორე, უკრაინა ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში პირველ ათეულში შედის, მეხუთე თუ მეექვსეა და გავლენა სხვადასხვა მიმართულებით იქნება. ექსპორტით შემცირდება, ექსპორტიდან შემოსავლები, რემიტენსები, ტურიზმიც ისეთი არ იქნება. და ასეთ შემთხვევაში ჩვენი ეკონომიკა მნიშვნელოვან ჩვენი ეკონომიკა დანაკლისებს მიიღებს. ჩვენ კომიტეტის თო მოქონდა რამდენიმე დღის წინ და იქ ფინანსამინისტროს ორი სამინისტროდან ორი მოადგილე ესწრებოდა ბატონი ბარათაშვილი და პირველი მოადგილე კაკაურძე და მისგან თქვენ ალბათ მოისმენდით რომ დაახლოებით დანაკლისი 1 მილიარდის ფარგლებში იქნება ეკონომიკისთვის. მეც ასე ვფიქრობ მილიარდ 200 მილიონ დოლარს საქართველოს ეკონომიკა დაკარგავს. ვფიქრობ რომ ზოგადად მთლიანში და პროდუქტის ზრდაც ჩვენ ესე რომელიც 6%-ზე ქონდა დაგეგმილი ასეთი ვერ იქნება. მაგრამ ამავე დროს ვფიქრობ რომ ბიუჯეტის შესრულების პრობლემაც არ იქნება. თუმცა არ გამორიცხა რომ გარკვეული კორექტირებები ამ თვალსაზრისით იყოს, მაგრამ ეს პირველი სწორია ფინანსთა სამინისტროს და თავრობის პრეროგატივა მათ პრეროგატივაში მე პრეროგატივებში ამ ეტაპზე არ შევალ ამ ეტაპზე. კი ბატონო, მინდა გკითხოთ ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამასთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ თქვენ მუდმივად ხას უსვამთ ხოლმე რომ თქვათ ამ პროგრამის არსებობა მნიშვნელოვანი არის, თქვათ იგივე მაკროეკონომიკური პარამეტრების სიჯანსაღისთვის მათ შორის და ასევე ჩვენ ვნახეთ რომ პანდემიის დროს თქვათ ის რომ ქვეყანას ეს პროგრამა ჰქონდა აი საკა იმაში რომ სწრაფად მოხდა დონორების მხრიდან დახმარების ორგანიზება. დღეს როდესაც ვთქვათ სხვადასხვა ობიექტური მიზეზის გამო გართულებული იქნება ამ თანხების მოზიდვა საქართველოსთვის, დღეს რა აზრზე ხართ, სჭირდება ისევ ეს პროგრამა საქართველოს და ხომ არ არის ამ მიმართულებით ვთქვათ რაიმე ნაბიჯები გადადგმული, რაც შეიძლება ჩვენ არ ვიცოდეთ? ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ ამ მიმართულებით ახლა პირველ რიგში მუშაობს ორი ინსტიტუტი, რომელიც ჩვენი კომიტეტის წინაშე ანგარიშვალდებული, ეს არის ეროვნული ბანკი და ფინანსთა სამინისტრო. მე ბუნებრივია საქმის კურსში ვარ, ვიცი რა ხდება, მაგრამ უშუალოდ ფრონტ ოფისზე არის ეს ორი ინსტიტუტი. ჩვენ მქონდა ორი კვირის წინ პრეზენტაცია ჩვენი ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტების, ეს არის ასე ვთქვათ კომპასები გარკვეული თქვენ მოსვლელობაც იციან, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტების, ეს არის საბიუჯეტო გზამკვლევი და ეს არის ასე ფინანსური ზედამხედველობის დოკუმენტები და მოწეული გვყავდა ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი, მათ შორის თქვათ იგივე სავალუტო ფონდი, ბატონი სელიმ ჩაკი, რომელიც თქვენი ხშირი სტუმარი არის, ის აგზელებს მუშაობას საქართველოში, ევრობანკი, USAID და ყველა და ყველა. ამ მიმართულებით შეიძლება გითხრათ, რომ პროგრესი არის, მუშაობა მიმდინარეობს, გრძელდება, შეთანხმებები მიღწეული არის, თითქმის დასრულებულია, რამდენადაც მე ვიცი და უახლოესი კვირეების განმავლობაში, ალბათ უახლოესი ორი კვირის განმავლობაში ვფიქრობ, რომ შედეგებიც გაცხადდება და ეს პროგრამა ვფიქრობ, რომ დასრულდება, მიღწევა შეთანხმება და საქართველოს მთავრობა, ეროვნული ბანკი, ფინანსთა სამინისტრო და ის ინსტიტუტები, რომელიც ხელს აწერენ ამ დოკუმენტებს, გამოაცხადებენ რეზულტატებს. თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ, მე დეტალებში არ შევალ, ეს ჩემი პრეროგატივა არ არის. კიდევ ვიმეორებ, ეს არის იმ ინსტიტუტების საქმე, რომლებიც არიან უშუალოდ ჩართული აი ამ ხელშეკრულებების მომზადებაში. თუმცა პროგრესი აშკარად არის, ჩემი ხედვა თქვენიცით, რომ სავალუტო ფონდი ქვეყანაშის არსებობა ქვეყანაში ჭირდება ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას და ვფიქრობ მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როდესაც რეგიონში
ასეთი უზარმაზარი პრობლემა წარმოიშვა, ომია, კრიზისი გველოდება, პრობლემები იქნება, სავალუტო ფონდის არსებობა, პროგრამა საქართველოს ჭირდება და ასეთი პროგრამა საქართველოს ექნება. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს, ეს იყო ირაკლი კობზანაძე, საინტერესო და საქმიანი საუბრით ანალიტიკას პირდაპირ ეთერში.